მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ გადავიღებთ Minecraft-ი ბანდიტის მეორე ეპიზოდს. და მოდით დავიწყოთ, თავს აღარ მოვაწყენთ. აუდექი. დღეს მისიის დღეა. მოდი გავემზადები. წავიდეთ იმ უფროსთან და ვუთხრათ რა დავალებას მოგვცემს. აუ, ჩემი, აი როგორ არ მივასება ეგ უფროსი პროსტო. აი იმენა, ჩემი ნება რო იყოს დავახრჩობდი. კაი, წავედით. ეს ბანდიტი, ისიც მაქვს, რა ქვია. ხო. გამარჯობათ ბატონო შიმპანზუ. შენ რა გონია ხუმრობის ხასიათი ვარ? შემდეგი მისია დღესა. გაიგე? ხო, გავიგე. და რა ხდება კონკრეტულად? დღეს ბანკის დაცვა. თუ შოთა შენთან ერთად ვერ წამოვა, გაიგე? რა რატო ვერ წამოვა შოთა? აუცილებლად ვიღაცა გავიცანი და ეგ ეს აღარ მოდის. შოთა მისიაზე დაჭრეს, ძალცმაზე დაჭრეს. გაიგე? და მარტო მომიწევს წასვლა? არა, შოთას ძმა, სახელად ზურა, ის შენთან ერთად წამოვა და ბანკის გაცვას მოგიწევთ. ყველაფერს ის გეტყვის და ახლა კი ნუ მომაწყენ. ხო და იმას მიიღებ. ვიღაცა მანიაკი. რამდენი ეს ემერალდის ბლოკის საქმეა დაახლოებით? ერთი სტაკი, 64. What the hell? კაი. ანუ იმას ვეუბნები, რომ ეხლა ლუკასთან, კი არა, ზურასთან წავიდე? ხო, შოთა სახლშია, გააგაგუნა და იგი. აი. აი თუ შოთა სახლშია, მანამდე მე მოდი ეს ემერალდის ბლოკი ვაფშე წამავიგე, რა ძალიან გამძალცვ, გეტოზე ვარ. ამ ემერალდის ბლოკს დავაბრუნებ და გამოვალ და ზურასთან წავალ. დამაცადე, დამაცადე, დამაცადე. ავდით, ავდით, ავდექით, ავდექით, ავდექით. ავდექით. ალბათ უკვე სახლში იქნება, წავედი აბა. ვაფშე რას ვძალცვავთ, ეგ ეს არ მიკითხავს, რა დებილი ვარ. ნუ კაი, არა მაქვს, ამას ვეტყვი. ამას ეს ვა, ზდაროვო. სიმართლეა რომ შენი ძმა დაჭერა. ეს ჯერ მოდი ზრდილობიანად დავიწყოთ. მოდი ზრდილობიანად დავიწყოთ. ესე იგი მართალია რომ შენ ესე იგი ზურა ხარ ჯერ. ხო, და ვინ გამოგზავნა ან აქ საიდან? მე ახალი ვარ, ახალი მძარცველი გეტოს ბომჟი კაცი და ახალი მძარცველი. ანუ შენ ხარ ის გია ყველა რო იძახის? დიახ. ეხლა რა მაინტერესებს შენთან, ანუ შენ ანუ როგორც გავიგე შენი ძმა დაჭრეს, ხო? ხო, და რამე პრობლემა გაქვს? აუ ბიჭო, ის ლაპარაკობ. შენზე მეც მე ვარ, საქმე გამირჩიე, აბა ძმა რაღაცას გეტყვი რა. ესე იგი, ტყვია ისე მოხდა, აი ჩემ ძმას მოხვდა ტყვია დაიჭრა პროსტი მართლაც არ მინდოდა თუ სხვანაირად. ძმა, შენ გონია ჩვენ აქ ჯეტოზე ვხუმრობთ? კაი ძმა, დამშვიდე, დამშვიდე ძმა, დამშვიდე. ესე იგი მე შოთას ვიცნობ, კაი კაცია ძმაო, პატიოსანი მგელი, პატიოსანი მძარცველი და წამოდი ერთი გარეთ რა. ხო და წამო ახლა 12 საათზე ჩვენ ვხდით. და აი აქ წინა, ჩემ წინა ხო ხედავ ამ სიმღალის? ხო, ხედავ. იდექი, მაგას დაგინახავ, ყველაფერს მოგცემ, დაცვაში დაგეხარებ და წამოდი. გაიგე? კაი, მაგრამ ეგრე ნუ მანჭაობ რა ერთი რა. ეხლა შენ რა საბოხებ ხმას, მე ისეთი ბოხი ხმა მაქვს, ჩვენ გაჯმევინებ ტუალეტში. რა ბოხი ხმა გაქვს ბიჭო, მაგრე დაგინახავ. აი გადი ერთი რა. ვინ ჩემ ბეხები ხარ? ფუი ამათი უნამუსო ეს ვინები არიან რა ვაფშე ამათთან რატო ვარ რა რატო ვარ? ეხლა ძმაო ნახავთ მე რა გუნდი ვარ ძმაო თქვენ ჩემ ფეხები ხართ ძმაო ნახავთ მე რა მძარცველი ვარ ძმაო და ვაფშე აი ავტორიტეტი ვიქნები გეტოს ძმაო. აი ეგრე ე ხვინა. აი მესა მე ეხლა არ მეძინება. კაი დაველოდები დაღამებას. დაღამ კი არა. ხო, დაღამდა. დაღამდა. ეს სახლია მითხარ დაგიძახებო. ბიჭო, მოვქცევ ახლა რაღაცებს და წავედი ძარცვაზე, კაი, რა უნდა მომცე? ეს რო გატეხო რაღაცეები და ხო, რა მეტი ისეთი არაფერი. ნიღაბი მაქვს ძმა. ხო, ნიღაბი და ნახე, ჩემს სასახლეში არავინ ჩემს სახლში არავინ არ. და ეხა წამომხევი რა ეგ იქნება. მასე შენ იცი ხო გზა? ვიცი. აუ ხმას ვაბოხებ ძმუში რა. რა ვაბოხებ ძმა, ვინ გონი? აი წავედი, წავედი. აუ ჩემ, აი. ძმა წითელი წველია ხა ძმა თუ ის რო. თავის ძმა ადი. ცოტა ნორმალური ეს ბოხი რა მე ტიპი ბუას გავს. ბიჭო, რა მაინტერესებს იცი? რა? შენ უფრო დიდი ხანია ამ ბანდაში ხარ თუ შენი ძმა? ჩემი ძმა. შენი ძმა? შენ მერე შემოერთდი თუ შენი ძმა გეხმარებოდა? მე 2 წელია გვ. 2 წელი? ხო. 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 მასე მის რომ დავლაპარაკ. შენ რამდენი ხანია მუშაობ აქ და რამდენი გიშოვია? რა რამდენი გიშოვია თქო ძმა? რამდენი გიშოვია? რა? რამდენი გიშოვია ძმა? რა რამდენი მიშოვ? აუ ნახე ხმას როგორ აბოხებს რა. გიგონი მე ბოხი ხმა მქონდეს, კაი რა გაჩუდი რა ერთი რა. ზურა რა მურა კიდე. კაკლის მურაბა ხარ. ეხა მაგის დრო, აი ბანკი. ახ ბიჭო თუ მოდი. აუ ეს რა გიჟია, შუთა ის კი არ შეხტა შესწავლე. ჯუმად, ჯუმად მოდი. ჯუმად არ გაიღო. ჯუმა. ჯუმა შუქი ძმა. უკნიდან შევიდეთ. უკნიდან? უკან შესველი აქვს. ბიჭო. ანუ ჩვენ უკნიდან უნდა შევიდეთ, ბღალავ ლა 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 ლა. ბიჭო, აქ გამოეფარე კედელს. რა მან დამოიფარო აქედან არ არის უკანა ამოსასვლელი? ბიჭო, ეგრე თუ ირბიან ხალხი დაგინახავს. აუ კაი ძმა. ე კამერა, ხედავ? ხედავ. წამოდი შენ წამოდი შენ შტერუნული. წამოდი. მე არის. შემოდი, შე საიდან? საიდან შეხვედი ძმა? მე ეგა. წამოდი, წამოდი. ზემოთ ამოდი, ზემოთ ამოდი. იცი რომ ზემოთ ავუჭველ? არა. არ იცი? არ ვიცი. რა ის რა შენ ხარ აბა? არ მითხრა ესე. ვა, ახ სხვა გასასვლელია. კაი, აქედან გავიქცეთ რო არა? აქედან გავიქცეთ, ხო. ხო. აა ვაფშეა. ვაი. ალბათ ქვევითაა სადმე. სადაა? არ ვიცი. ხედავ რაღაცა თეთრი კალია დადაბლული. ეს? ხო. გატეხე. აი გატეხო, გატეხე. წუთი გატეხე. კაი, გავტეხო, ყველა ემერალდს გავტეხო, უბრალოდ შენ გარეთ დამელოდე, კაი? დამაზღვივე, რომ გარეთ გავიდე? რა ვინმე თუ მოვა კამერაში დაგვინახეს, მალე მოვა პოლიცია წეს. კაი, კაი. ეგა გავტეხე, სად ხარ? გარეთ ვარ. გარეთ ხარ? ო, მოდი. უკან წეღან საიდანაც ვნახეთ გასასვლელი, აქედან გავიქცეთ. კაი. ზევით ხო? ამოვდივარ ძმა, ამოვდივ. ამოდი. დროზე ამოდი ბიჭო. პოლიცია იდგა გარეთ ხო? ხო, დავნახე დროზე აქ. წავედით. დავაი. დროზე. დავაი. ოი მე აქ ძალიან შურია იქ რა. მოიცა მაგარი იდეა მაქვს. რა? ეს. წავედით. ოპა! მიდი ბიჭო, მაგარი ზაც ვარ არა, არა, არა. აქედან უნდა სულიყავი, შიშტერო. წავედით. აქეთ ერთი ასასვლელი ვიცი. დროზე. იმ დღეს აქ ვიყავი ძმა. იმ დღეს აქ ვიყავი, მაღაზიიდან ვაშლი მოვიპარე. რა? ხო. ვაშლებზე არა ბიჭო, ჩვენ სერიოზული მძარცველები ვართ. ერთი ვაშლი დამაკლდა ბიჭო მსხვერპლისთვის. რო 100 ცალი და გამომეცხო. შენ ხო არა, შენ არა, ლაშას მივეც ცოტა. მე ვაცხობ ქალი ვარ. ბიჭო, დროზე გაიგეცით, აი, აი, ვიპოვე, ეგა, ეგ, ეგ, ეგ. რა ძმა, შენზე მაგარი მე ვარ ძმა, ეხა შენ რო არ დაგვიჭერდნენ. და მე რო არ დაგვიჭერდნენ. ე ჰე. შენ აქ ახალი ხარ და ბანძი. ბანძი კი არა, შენზე მაგარი ვარ ძმა. ეს რაღაცას ვერ მოიფიქრებდი საუკუნე ალბათ ძმა. დავაი, შენ აი გეტოზე ვართ ეგა. სახურავზე შე ბიჭო. ვიღაც სახურავზე შევხვდი. ეგა, შენ სახლის სახურავზე ვარ. ეგაა ძმა. ეგა. ეგო, ეგო. ეხლა დავიძინებ. აა ხო. კაი, არა კარგად. კარგად. და ხოლ უფროსთან შევხვდი. კაი, მოიცა ნეღარ მოხსნილი ვხედავ აქედან. აი. ეგა. ერთის და კი ვიშოვე. წავედი, წავედი. და დავიძინე, დავიძინე, დავიძინე. ეხლა კიდე გავიდეთ უფროსთან. რამდენ ჯექპოტს მოგვცემს? იმედი მაქვს ბევრს მოგვცემს ეს ნაგავი წამოწმილი გდია ლობინში. ჩვენ წავჩვავთ. ეს ხო მოვატყუო, კაი იდეა იქნება სხვათა შორის. ცოტა ფული წავტეხო. კაი. აა კაი ღეა, ალბათ ახლა შევიდა. აა უბრალოდ მასკებს წევს წავდი რომ თქვენთვის მომეცე. ბატონო შიმპანცო. აი ეს არის შიმპანცე კი არა, გაგანგრევინებ იცოდე. აი ერთი სტაკი მაქვს და რამდენიმე კუთნის თითოეულს მე და ზურას, იმიტომ რომ ორმა ვიჩალეჩეთ, შენ რო აქ გდიხარ, როგორ მინდა უთხრა. ხო გეკუთვნით. მე რაღაცას გეტყვი. აქ ბევრი ვარ რა და ყველას ვნებ ფული. და რასაც ამბობ, მე მგონი არ მესმის? ერთი კითხვა მაქვს. ანუ ჩვენ ხუთს გვაძლევ და დანარჩენს 10 უნდა მისცე, ხო, რომელიც წამკოცვიად უნდა ვიყოთ. არა ბიჭო, სხვებსაც ვეზერცვინებ რა. და სხვებიც იღებენ ხუთს. აი მალე გადაანაწილე და მომეცი რა, რომ იქნებ რა ბებერი ქალებით ეს. აი ბიჭო. რა მაინტერესებს იცი? აჰა და აჰა. რა გინდა ბიჭო? ზურას გავუნაწილო? ზურას გავუნაწილებ და შენ კი არ გეკუთვნის. აა აი. მიდი. აღარ დამენახავ. ბიჭო, ეგრე ჯერ არც ერთი ტიპი არ მოგვცემულა და მაგზად აგეხევა. კაი, კაი, გამშვიდე, მივცემ ზურა და მოდი და აღარ დამენახავ. აი, ჯერ სახლში შემინახავ ჩემს და მერე ზურასაც გავუტან. ო და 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 გადაიცვი, გადაიცვი, გადაიცვი. როგორ მე ყელში მოუჭირო და გავხივე ბებერი ბლატ. კრინჯ. ჩემო აუ როგორ მოვშივდა თან ეს ბოლო დღებია მაგაროშია. აი ზურიკოც გამოჩენილა. ჩემი პროცენტი მომეცი. აჰა, მოგეცი. კაი, მადლობა. ანუ ერთი კითხვა მაქვს. ანუ წინაზე რა თქვენი ორი მეგობარი დავინახე. ძმა, წინაზე თქვენი ორი მეგობარი დავინახე. ერთმანეთს შალვობდნენ ნორმალური ხმით. და თქვენ ერთი ვინ ხართ ესე? რო აბოხებთ ხმას ახლებთან კიდე მაგარი ტიპი გამოაჩინე ხო თავი? ვიცი, ვიცი, დამშვიდე. ხმას კი არ ვაბოხებ. შენ ყველა ძალიან ბლატავები აქ. დამშვიდე. და მაინც შეიძლება ჩამოახშენ შენი თავი აი ამის ზემოთ. ხედავ? გაიგე? მეტი აღარ იბლატავო, თორე შენი თავი უკვე ხოლმე აქ იქნება. გაიგე? კაი, კაი, გამანებით. რას ბლატაობენ ეს? ჩემო უკელა ბოზები. ტიპები ჩიხუახუები არიან. კაი. მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო ასეთი იყო. იმედი მაქვს მოგეწონათ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ სახელი, ჩვენ კი შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბაი ბაი, peace. მომავალ შეხვედრამდე. ბაი.